კარგად. ვათვალიერებთ ფრონტს, ვსწავლობთ სიტუაციას, ღებულობთ ზომებს და ალბათ მივახცევთ წარმატებებს. სოხუმის ჩაბარება, ეს არის უდიდესი ღალატი საქართველოსი, რომელიც ჩაიდინა უკანონო ხელისუფლებამ. როდესაც გასლო სოჭის ხელშეკრულება, მოაწერა ხელი კაპიტულაციას, სოხუმის დათმობას, დატოვებას და აფხაზური უკანონო ხელისუფლების შემოყვანას სოხუმში. ამაზე მოაწერა ხელი შევარდნაძის დავალებით გოგუაძემ. და ყოველივე ის, რაც გუშინ მოხდა, არის ამისი ლოგიკური შედეგი. მადმუაზელ, თქვენ პოზიციებზე ბრძანდებით ახლა და მაინტერესებს თქვენი აზრი. ჩემი აზრი, მე გამოვხატებ ბრძანებულებით, რომელიც ესესაა გამოვეცი, რომ უნდა შეექმნას ერთიანი სამხედრო ხელმძღვანელობა, ერთიანი სამხედრო შტაბი და ყველა შეიარაღებული ძალა, თვით უკანონო ხელისუფლების შეიარაღებული ძალებიც უნდა დაემატებინებოს მე, როგორც საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს და უმაღლეს მთავარსარდალს, გაერთიანებული შეიარაღებული ძალების სარდალს პოლკოვნიკ ვახტანგ ქობალიას და შტაბის უფროს პოლკოვნიკ გურამ ლაკიას. უნდა დაიგეგმოს ერთიანი ოპერაცია და ერთიანი ხელმძღვანელობის ქვეშ უნდა განხორციელდეს სამხედრო ოპერაციები. აი ეს არის გამოსავალი, მეტი გამოსავალი არ არსებობს. და განწყობილება როგორია მებრძოლებში? კარგი განწყობილებაა. ხნეთ არიან, ვაჟკაცურად არიან, როგორც ყოველთვის. თქვენმა ჩამოსვლამ ალბათ ძალიან შეუწყო ხელი. დიახ და უფრო მეტად შეუწყობს. ჩვენ შექმნით სამობილიზაციო შტაბებს და ფართო მასშტაბით გავშლით მუშაობას ამ რეგიონში და მალე სოხუმშიც ვიქნებით. ბიზანეთ რუსეთი ვერ დაგვაჩოქებს. ვერავინ ვერ დაგვაჩოქებს, თუ ვიქნებით ერთად, თუ ვიქნებით მტკიცეთ. დიახ, ზალმაც დაადასტურეთ.